ჯანდაცვის სამინისტროს ჯანმრთელობისა და განათლების ფონდისა და დაავადებათა კონტროლის ცენტრის ერთობლივი ძალისხმევით დღეს აქცია სისხლის უანგარო დონაცია ზუგდიდის შოთა მესხიას სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩატარდა. სასწავლებელში ქუთაისის ცხაკაიას სახელობის ინტერვენციული მედიცინის ცენტრის წარმომადგენლები მივიდნენ, რომლებაც მოხალისე დონორებს საჭირო პროცედურები ჩაუტარეს. სტუდენტებმა მაღალი აქტივობა აჩვენეს. მათთან ერთად აქციაში დაავადებათა კონტროლის ცენტრის წარმომადგენლები ჩაერთვნენ. ეს აქცია ზუგდიდში პირველად ტარდება, გაგრძელდება წლის ბოლომდე და მინდა ყველას მოუწოდო, რომ ჩაერთოს ამ კეთილშობილურ საქმეში. ეს უნივერსიტეტში ტარდება დღეს, ალბათ ამ კვირას მომავალ კვირასაც ჩატარდება. ჩვენ ვეხმარებით იმ ადამიანებს, ვისაც უნდათ ყველაზე მეტად ჩვენი მხარდაჭერა. მაღალი აქტივობა შეიმჩნევა, ეს ძალიან სასიხარულოა და მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევით და თითოეულ დონორს, ვინც აბარებს. ეს მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ ეს ჩვენ საშუალებას გვაძლევს ძალიან ბევრ პაციენტს, მათ შორის ბავშვებს, იქვე ლეიკემიით დაავადებულ ბავშვებს არა მარტო მათ გავუწიოთ დახმარება. აქციაში მონაწილეობა მიიღო უნივერსიტეტის 200-ზე მეტმა სტუდენტმა და თანამშრომელმა. მათი განცხადებით მსგავსი მნიშვნელობის აქციებში სასწავლებელი მუდმივად ჩაერთვება, რათა ადამიანების დასახმარებლად საკუთარი წვლილი შეიტანოს. ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტებმა გამოიჩინეს ძალიან მაღალი აქტივობა, რადგანაც მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია გახდნენ დონორები და დაეხმარონ ადამიანებს. ჩვენს სტუდენტებს ძალიან კარგად გაცნობიერებული თუ რამდენად მნიშვნელოვანია სისხლის გაცემის პროცესი, რათა გადაარჩინონ თუნდაც ერთი ადამიანის სიცოცხლე. სტუდენტთა საკმაოდ მნიშვნელოვანმა ნაწილმა განაცხადა თანხმობა ამ აქციაში მონაწილეობაზე და პლუს თანამშრომელთა ნაწილი. ეს საკმაოდ მასშტაბური ღონისძიებაა. ჩვენ ყველანაირად ხელს უწყობთ ასეთი ჰუმანიტარული და საქველმოქმედო აქციების ჩატარებას. უნივერსიტეტში ამბობენ, რომ მსგავსი სახის ჰუმანიტარულ აქციებში სტუდენტთა მონაწილეობა მომავალშიც გაგრძელდება.